as 28 ფუტბოლი ხმე აი მომხრე არცელის ძინავდეგი განმოგვეკე პირველი მოსული გერმანია. მე ამ გადაწყვეტილებას მოლოცავ ქართველ ხალხს, ჩვენს ამომრჩევლებს, ჩვენ თავს არ მოლოცავ. წავდით ელისო. ბევრი ვარმავე. ელისო. ჩვენი ამომრჩევლები, ჩვენი მოქალაქეები ახლა. Microfa mi-a șefoseba sulia tsaxaharis da ertgvarovania. Gadatsqotileba miregulia, es ipo chveni amotsana, shedegi saxezia. Imedi mot shemeure da mesame kenchosos araferi ar sheitsuleba. Dan samtsukharoa, rodesats opozitsiashi qavs politikuri zavla, romelsats ragats akhirebebi aqs da soret mis lider sakhirebebi aqs da amas emorchilebian kholme, magra aravshash chveni amotsana, rodesats khelsulebashi khar aris shedegi. Da aravitar shemtkhovashi amotsana ar aris gachu ტება ახირებში. ამიტომ მეკითხა ყველაფერი წესრიგშია და დიდაფრიტეში ხდება კარგად. მეტაპზე ჩვენ თუ გნებავთ სხვა ვაიძულეთ ხელისუფლება პატივი ეცაჩუნდეს. Და ეს ერთადერთი სამწუხარო თუმცა ტექნიკური ფორმა იყო იმისა, რომ ხელისუფლებაზე ეღიარებია ის, რასაც საწინააღმდეგოს ამბობდა მანამდე, რომ ის ისე არ არის, რასაც ამბობდნენ, რომ ხელისუფლებას არა აქვს საკმარისი ხმები, ხელისუფლება ვერ გაგტეხა, ვერ მოგვისყიდა, ვერ შეგვაშინა, შესაბამისად ეს ჩვენი ღირსების საკითხი იყო და ჩვენ თუ გვინდა რომ ღირსეული ქვეყანა ავარშენოთ, უნდა აშენოს ღირსეული ქვეყანა ღირსეულმა ადამიანებმა, რომელიც არიან უმრავლესობაშიც და ოპოზიციაშიც. Და ამიტომ თუ ჩვენ ვთვლობთ რომ პატივისცემით მოვიპყროთ უმრავლესობას და ხელისუფლებას, ისევე პატივისცემით უნდა მოიპყროს ხელისუფლება, მით უმეტეს რახან უმრავლესობა და მასზე არის ქვეყანაში განვითარებული პროცესები პასუხისმგებლობა, უნდა მოიპყროს მის ოპონენტს. ეს არის ჩვეულებრივი პრინციპი, აი ბოდის ვიხდი და ძალიან სამწუხაროა, რომ აი ამ ანაბანაზე, დემოკრატიულ პრინციპების ანაბანაზე გვხვდება დღეს საუბარი, მაგრამ დღეს რო ვიტყვიან რაღაცა კლასის, დასწრებითი კლასის გამოსთები დემოკრატიაში, ჩავაბარეთ და გადავედით შემდეგ კლასში.